ელ ქვეყანაში იყო ძალიან დიდი ზამთარი, მითუმეტეს აქა ისეთი ადგილია, რომ ძალიან მაღალია, თოვლი იყო ძალიან ბევრი, ავადმყოფები იყვნენ ძალიან ძალიან ბევრი ავადმყოფები, იყვნენ ძალიან მძიმე პაციენტები და ეგ არის მთავარი, რომ მარტო წვალობდი მთელი ზამთარი. ესე იგი, ყველაფერს ვაკეთებ სახლში, გადასხმები, ნემსები, ყველაფერი და ხალხს არ აქვს იმდენი საშუალება, რომ აი წასულიყვნენ სადმე სხვა საავადმყოფოებში. ყველაფერი გაკეთდება აქა. მე ვარ ამ სოფლის ექთანი, მუშაობ 46 წელი და სამედიცინო ტარგის მიხედვით ყველაფერი ხდება აქა ადგილზე. მაგრამ იმისი თქვაც მინდა, რომ ძელს რო იყო ძალიან ბევრი თოვლი, აი იყო ადგილები, რომ 3-4 მეტრო თოვლი იყო, იყვნენ ძალიან მძიმე პაციენტები, რომელიც ესე იგი ფეხი მოტეხილი, სხვანაირი პაციენტები, ძალიან მძიმე პაციენტები. ჩვენა გადაიყვანეთ ეგ პაციენტები, ესე იგი ტრაქტორებით და ვილისებით. ჩავიყვანეთ დაბლა ახალქალაქამდე სოფლებში.